ვაჟა-ფშაველა. გველის მჭამელი. თავი პირველი. სასტუმროს იყვნენ ხევსურნი, ლუდი ედუღა წიქასა. ისხდნენ ბანზედ და ღრეობდნენ, თასებით სვამდნენ იმასა. ზოგნი უკრავდნენ ფანდურსა, ზე დამღეროდნენ დიდადა. მსმენელთა გრძნობას უდებდნენ, საგმირო ამბებს ხიდადა. აგზნებით გმირთა სახელებს, ლექსებში სთვლიდნენ წმიდადა. მოხუცნი ჩიბუხებს წევდნენ, ბოლი ეხვიათ ნისლადა. განმარტავდიან მათ ამბავს, შანდობა თქვიან გმირადა. ახლების საწურთნელადა იხსენებდიან ქებითა. თქვენ იცით ამას იქითა კაცად ვინც გამასდგებითა. კრებაში ერთი ვინმეს ჩანს, სახე მკრთალი და მშვიდია. როგორც თაფლს მწერი ეხვევა, იმას მცირე და დიდია. დაღვრემილს წელზე ხმალი რტყავ, მხარიღლივ ფარი ჰკიდია. მუხლებს წინ თავში შველანი, ორნი უსხედან ჩოქითა. თასებს აწვდიან, იღებენ შავს ლუდსა დიდი სგობითა. შას ვიმინდიავ, ეტყვიან, კაი ლუდია სვიანი. გვითხარი რამე ღვთისმადლსა ერთი ქართული გზიანი. მთვრალმა რა გითხრათ კაცებო, ჭკუა სასმელმა დაძალა. სათქმელი მერ მისთვის დარჩეს, თუკი სიკვდილმა მაცალა. ასწია კარახანასა, გადიწურა და დაცალა. ტყვეობით დაბრუნებული ძმებში ყოფნითას ტკბებოდა, როგორაც სხვანი მრავალნი, ისიც ლუდითა თვრებოდა. ამ მინდიაზე ამბობდნენ დაუჯერებელს ამბებსა. მინდია ტყვეთა ჰყოლია 12 წელს თურმე ქაჯებსა. ტყვეობამ ფრიად დაჩაგრა სამშობლოს გარეთ ყოფნამა. მიდის დრო, განვლო მრავალმა აღდგო მამა და შობამა. მაგრამ მინდიას ტყვეობას არ ექნა დასასრულია. გული დაუდნო მონებამ, ამასვლას ლამობს სულია. აგონდებოდა თავისი ჩამოთოვლილი მთებია, ჩაბნელებული ხევები უსწორ-მასწორო გზებია. მის ბედის მგლოვი არენი დედა, მამა და ძმებია, თავისი ქოხი მწირული სამოთხედ მისაღებია. ეშველათ ბევრჯერ ხატ-ღმერთსა მხურვალედ შაჰვედრებია. ბოლოს თქვა: თავსა მოვიკლავ, ასეთ სიცოცხლეს ჯობია. ქაჯთათვის ცეცხლზე ნადგამი სადილად ნახა ქობია. იცოდა გველსა ხარშავდნენ, იმასა სჭამდნენ ხშირადა. ქაჯნი ქაჯობით იტანდნენ გველის მიღებას პირადა და თავის თავზე იფიქრა, რომ ექცეოდა ჭირადა. აიღო ერთი ნაჭერი, ზიზღით ქურდულად შეჭამა და ამ დროს მოწყალეს თვალით ტყვეს გადმოხედა ზეცამა. ახალად სული ჩაედგა, ახალი ხორცი აისხა. გულის ხედვა და თვალების, როგორც ბრმას და ყურს გაეხსნა. ესმის დღეიდან ყოველი, რასაც ფრინველნი გალობენ. ან მცენარენი, ცხოველნი, როდის ილხენენ, წვალობენ. რაც კი რამ დაუბადია უფალს სულიერ უსულო, ყველასაც თურმე ენა აქვს, არა ყოფილა ურჯულო. ამას გრძნობს, უკვირს თვითონაც ტყვეს თვითბუნების ცვალება. შეიგნო ჭამა გველისა, ქაჯთაგან იყო ზმანება. სიბრძნე აჩვენეს გველადა, რომ ზიზღებოდა საჭმელად. თუმც შენც ჭამეო მინდიავ, არა ზარობდნენ სათქმელად. შეიგნო სიბრძნე ქაჯების, ამიერიდან ტყვემაო. მას მუსაიფი დაუწყო, ცამ დედამიწამ ტყემაო. მხოლოდ ბოროტმა მის გულში ვერ მოიკიდა ფეხია. სხვა დანარჩენი ქაჯური ყველა ისწავლა ხერხია. მას აღარაფრის ეშინის, თუნდ თავს დაატყდეს მეხია. ქაჯნი ბრაზობენ, რა ხედვენ, გამეცნიერდა გლეხია. აღარ აშინებს ტყვეობა, აღარც ხრიკები ქაჯური. დღეს თუ ხვალ იმედიანობს, ქაჯებს უჭიროს პანჩური. მალეა ტყვიასავითა, გრძნეული როგორც გველია. აღმერთებს, ნუ გეშად სახავს, ფშავ ხევსურეთი მთელია. გვირგვინოსანი თამარი სულ მუდამ ამის მთქმელია. ოღონდ მინდია თან მყავდეს. მასთან მთიელი ერია. რაც უნდ ძალიან ეცადოს, ვერას დამაკლებს მტერია. იცის მტრის დასამარცხები და შემმოსვრელი ფანდია. თუ დაჭრილს ცოცხალს მიუსწრო, ნუ აქვს სიკვდილის დარდია. შუაზე გაჭრილს გაჰკურნავს მისუებარი წამალი. მით არ მცირდება ომებში, მუდამ ჯარი ჰყავს მრავალი. შორს არის ამბად წასული მისი თავგადასავალი. თავი მეორე. როცა კი გაზაფხულდება, გამოიღვიძებს ქვეყანა. სილაღე, სიმხიარულე დასეირნობენ ყველგანა. გაჩნდება ჩირთი, ყვავილნი, ეკონებიან მწვანესა. მინდია გაფაციცებით სულ მიმოივლის მთაველსა. ყველა მცენარეს და მღილსა ის ეგებება სალმითა. ბუნებაც ვაშას უძახის მდიდრად მორთული სალმითა. ყვავილნი ყელგადაგდებით დახატულები კალმითა მინდიას გაუმარჯოსო ერთხმად ასტეხენ ჟიჟინსა. ხეები ფოთლებს არხევენ, ბუნება იწყებს ბიბინსა. და მერე სათითაოდა ყველა მოჰყვება ტიტინსა. მე ვარო ამის წამალი, სხვა გაიძახის იმისა. მინდიაც მოსწყვეტს, თან მიაქვს, ჯერ ზედ ნამი აქვთ დილისა. თურმე ზნეთა სჭირთ ყვავილთა, ოღონდ ეწამლონ სნეულთა. სიცოცხლით გაფუფუნებულს არა დაგდებენ სხეულთა. სალხინოდ სახვენ კაცთ სარგოდ, ძვალ ხორცთა ჩამორღვეულთა. ყვავილთ ეს ზნე სჭირთ და ხეებს, თურმე მოუვათ ტირილი. მარტოკა მინდიას ესმის მათი კვნესა და ჩივილი. ამისგან მისი ცხოვრება ძალიან დაცარულია. მივიდა ხესთან ცულითა, სთქვა, უნდა მოვჭრა ესაო. შემოჰკრავს ცულსა და ამ დროს ხის შემოესმის კვნესაო. ნუ მომკლავ ჩემო მინდიავ, ნუ დამიბნელებ მზესაო. უიარაღო რომა ვარ, მიტომ მიბრიყვებ ხესაო? დაუდუნდება მკლავები, შტერად გახედნებს ზეცასა. სხვა ხეს მიმართავს, ის უფრო მეტად დაიწყებს კვნესასა. ხელცარიელი წამოვა, ვერ მოიყოლებს შეშასა. და რომ ღველფზე და არ გაჰქრეს, ცეცხლი აანთებს თივასა, ან ჩალას გამხმარს ჯოყრებსა, თან მიაშველებს წივასა. თუ სად ხმელს წიწკრებს იპოვნის, არ დაიწუნებს იმასა. მაინც ღმერთს მადლობს, მაინცა საღამოსა და დილასა. სხვებსაც მას ურჩევს: კაცებო, მოდით, ნუ შვრებით ცოდვასა. ნუ მასჭრით ხესა, დავჯერდეთ ჯოყრებს, ხმელს წიწკრებს ცოტასა. არავინ უსმენს, არქმევენ ამგვარს მის რჩევას ბოდვასა. ღმერთს ჩვენთვის გაუჩენია სარგო და მოსაღმარადა და დღესაც არავინ ზოგავს ვერ ხვწიფელს მოსაკლავადა. თავი მესამე. როცა ყანის მკას დაიწყებს, გიჟია გადარეული. ერთ ფეხს აქ მოსჭრის, ერთს იქა, საგულე ჩამოხეული. სულ გადასთელავს ყანასა, გაბურდღნის, გაატიალებს. მინა მღონი აქვს მკლავშია, ციბრუტივითა ტრიალებს. და როცა დაიქანცება, გაიშხლართება მიწაზე. რო ჰკითხოთ, ასე რაც ჩადის? ის გიპასუხებთ იმაზე. რას ამბობთ კაცნო, არ გესმით, მიტომ მიწუნებთ ქცევასა. ის როდი იცით, თავ-თავნი როგორ მიწყებენ ხვეწნასა. უნდა იცოდეთ, ხედავდეთ თავთვების ყელის წევასა. 10,000 ყოველმხრივ რო დაიქუხებს ერთადა. ხელნამგლიანი როცა ვარ, მნახავენ თავის ღმერთადა. არა, მე მომჭერ მინდიავ, ნუ მტოვებ შენი კვნესამე. არა მე, სხვა გაიძახის, უფრო მაშინებს ზეცამე. პატარა ნისლიც რომ ვნახო, ჩამოვიშლები ტანითა. ვაი თუ სეტყვა მოვიდეს, ყელი გამომჭრას დანითა. სხვა უფრო ცყვირის, ნუ მწირავ, იხარე თავის ჯანითა. გამაგიჟებენ ბოჟირით, გადავირევი ბრალითა. ვცდილობ და ყველას ვერ ვწვდები, ორის ხელით და თვალითა და ამ დროს თავადაც ვხდები მოსაბრუნები წყალითა. ყანასა სეტყვა აშინებს, კაცთ უსაზრდოოდ დარჩენა. თორემ ვითნ ნამგალს სეტყვასა სით შაუძლიან წახდენა. კაცს სარგოდ თავსა ზოგავენ, თავ-თავნი ოქროსფერანი. არს წადით ოხრად ლპებოდნენ, ჰკენკდნენ ყვავნი და ძერანი. მიტომ ჩქარობენ მომკასა ერთად ჟივიან ყველანი. ჰსურთ პურად იქცნენ, საჭმელად, რომ მითი გაძღნენ მშიერნი. მკვდართ კაცთა შანდობა ვუთხრათ, ძალნი ვახსენოთ ციერნი. თავი მეოთხე. ხატობა ჰქონდათ ხევსურთა, ლუდის სმა არის ღრეობა. დიდს მლოცავს მოიპატიჟებს გუდანის ჯვარის დღეობა. ხალხია დაჯარებული, ბჭობენ უფროსნი მრავალსა. ზოგნი ამბობენ სხვის ამბავს, სხვანი თავგადასავალსა. ამბობენ ვაჟკაცობისას, თოფისასა და ხმლისასა. ჯაჭვის მჭრელს წელზე ვინ ირტყამს, ყველა აქებდა იმასა. უსმენენ მოწიწებითა, თუ ვინ რა სიტყვის ცდისასა. თანაც გააბევს მსჯელობა გველის მჭამელის ცოდნაზე. ხის მჭრელის, ბალახთმთიბელის, მათ ჩანადინარს ცოდვაზე. ჩალხია ეტყვის კრებასა. მიკვირს ეგ თქვენი ფიქრია. წინავაც ბევრჯერ გითხარით, ეხლაც იმასვე ვიტყვია. ენა თუ ჰქონდეს ხექვათა, ჩვენც რად არ გაგვიგონია, ჩვენს სატყუებლად მინდიას სიცრუე მოუგონია. ჩვენც მისებრ კაცნი არა ვართ, ჩვენც ყურები გვსხავს მგონია. მე სამალავად არ ვამბობ, თვითონაც მისდის ყურშია. თუ ამას მართალს არ ვამბობ, იფიქროს თავის გულშია. ვთქვათ, სიბრალული კარგია, ხექვა ბალახთი ცხოველთი, კაცის კვლა ყველასა სჭარბობს, თუნდ მტერი იყოს ყოველთი. მაშ აღარც კაცს უნდა ვკლავდეთ, გეტყვით, მისმინეთ მერასა. მტრისას ხმლით ნაჭერს მინახავ, მინდიას დგამდეს გორასა. რად სჩადის ამას, ხომ რჯულიც კვლისას არ გვაძლევს ნებასა, მაგრამ ვკლავთ იმას, ვინაცა ჩვენსა დაარღვევს შვებასა. ან მამულს გვართმევს, ან ცოლსა, ან გვიშლის რჯულის ცნებასა. მაშინ არც ღმერთი გვიცოდვებს მტრისად შაქცევას ხელისას. ეგრევე ოღონდ ვიცხოვროთ მოჭრას წიფლის და თელისას. არ სტყუის, არა ჩალხია, მინდია ცრუობს სწორედა, ათასნაირი ტყუილი თვალწინ აგვიგო ყორედა. ამბობდნენ ხალხში ზოგები, გაუბედავად დონედა. მაგ ფიქრს რომ მივყვეთ, შენც მტერსა, როგორღა გვეცხოვრებისა. ის რად ვიცოდვოთ უფლისგან, რაიც არ გვეცოდვებისა. თემთ რო გვარიგებს მაგაზე, ძალიან ცუდად ვშვრებისა. კარგთაგან იმედი გვაქვის, მუდამ შველის დარგებისა და არა ჩვენის დაღუპვის, ჩვენის ცხოვრების ვნებისა. ეს იყო გამონასკული აზრი ხევსურთა კრებისა. მინდია იქავე იჯდა, თვალთაგან ცრემლი სდიოდა. არ ვინ იცოდა თუ იმას გული რისაგან სტკიოდა. თვალნი მიეპყრო ერთს მხარეს, ხალხისა არა ესმოდა. გამოერკვია ფიქრიდან, როცა ბერდია ეტყოდა. რად არ ყურს გვიგდებ მინდიავ, ნეტავ რისათვის სტირია? ეს არც კი მიკვირს შენგანა, არც სხვისგან გასაკვირია. ერთ წამში ცხრაჯერ შასცვალო, გლოვა ტირილზე ლხინია. და მთელმა ხევსურთა გუნდმა მინდიასკენ ქნა პირია. ხოდა სთქვი, კვლავ სთხოვს ბერდია, გულზე რა ჭირი გჭირია? აგერ იმ ჩიტებს ყურს ვუგდებ, თითით უჩვენა ჩიტებზე. ორნი ფრთებ ჩამოშვებულნი იფნის ქვეშ ისხდნენ სიპეზე. ერთი მეორეს უამბობს სიკვდილის ამბავს შვილებზე. მარცხნით მჯდომარე დედაა, მარჯვნისკენ ამბის მთხრობელი. თქვენს მტერს, რომ გულმოკლულადაა, შვილებსა ტირის მშობელი. ჩიტებს ეხლაღა შესცქერის ხევსურთა კრება სრულია. ჩიტთაგან ერთი იმ დროსა თითქო მოსვროდე სრულია, სიპიდან დაბლა დაეცა და განუტევა სულია.. რომელი მოკვდა ორთაგან, ამის გაგება რჯულია. ხევსურთს შაჰ ღედეს ერთმანეთს გაოცებულის თვალითა. ნუთუ ასეთი ცოდნაო იქნება კაცის ძალითა. დარწმუნდნენ იმის ცოდნაში საქმე წინ ედვა ყველასა, მაგრამ ნაგრძნობსა გულითა გონებით შველენ ვერასა. ბალახსაც სთიბენ, ნადირს კვლენ, შეშით ანთებენ კერასა. ქათმის ხორცს რაში აძულებს, თქვენვე მითხარით მელასა. ვინ ჩამოჯდება ღველფზედა, თუზედ არ ხედავს ძელასა. თავი მეხუთე. ბევრჯერ მოუნდათ ლაშქრობა ლეკს პარსებ, ქისტებ თურქთანა. გამარჯვებულნი მოდიან ხევსურეთს ვაჟნი მუდამა. ზღუდე გამაგრდა ქართლისა, მტერს შეუკერეს ცუდარა. ერთი თუ მტრის მძლებელია, მის მეტი არა უნდარა. მანამ მინდია ჰბელადობს, ხევსურებს არა უშავთ რა. ვეღარ ვინ ჰბედავს რჩოლასა, მყუდროობაა ყველგანა. ნეტავი იმას, ვისაც კი მადლიერი ჰყავს ქვეყანა. თავი მეექვსე. ფრიალ უკლდის თავს სახლი დგას, ცას ებჯინება ბანითა. ირგვლივ მთებია დიდრონი, აყრილნი სრული სტანითა. გადალესილნი თოვლითა, მოუღალავნი ჯანითა. ერთხელ თუ ნახე ამგვარად, სულ გინდა სინჯო თვალითა. იმაზე ლამაზებია, როცა ღელავენ მწვანითა. თუნდ მზე დაადგეს გულმკერდზე, ზვავის დიოდეც ჭექითა, ახველდებიან ხევები, ვით ავად მყოფნი ჭლექითა. მაინც სიტურფე იმათი ნაკურთხი არის ზეცითა. ბევრჯერ დაჰბრუნავს თავზე და გრილინიავი კვნესითა. ზაფხულში შავი ღრუბლები სანთლებს უნთებენ კვნესითა. იქ ხომ ხვნით არავინ ახლავს, არც ვინ რას თესავს თესვითა. მარტო ჯიხვები დადიან კლდეებზე რქების ლესითა და სალნი კლდენი პირქუშნი უფსკრულს ჩასულნი ფესვითა. არც რო სულზედა ფიქრობენ, არც სუქდებიან ლეშითა. უსალმო, უალერსონი გამომზირალნი ბრეშითა. სახლზე კოშკია მიდგმული, შემურვილია ბოლითა. დღე მუდამ შაძრწუნებული ჩაზეირების სროლითა. რა დაასვენებს საბრალოს, მინამდე ირგვლივ მტრებია. მინამდე შურის ძიება კაცის ტომს გულში სდებია. ნასროლი ტყვია მტრისაგან მკერდზე მრავალი სცხებია. სახლიდან ისმის ჯავრობა, ხმა კამათობის წყრომისა. ბევრნიც არავინ არიან, საუბრის კილო ორისა. ღველფზედა ცეცხლი ანთია, გაჩაღებული შეშითა. იქით მხარეზე დიაცი მოჩანს ბალღების გვერდითა. აქეთ მარტო კახ ხევსური ბევრს რასმე მოსთქვამს ხვნეშითა. ქმარი. ის დღე გაშავდეს, რა დღესაც შენ მე დაგისვი ცოლადა. მინამდე კაცი არ მაჩნდა მიწაზე თავის ტოლადა. სრულ შენგან გავხდი წყეულო, უგერგილოდ და ყროლადა. რა ვარ, განაღა კაცი ვარ, ღირსი ცის ქვეშ ევიდოდე. იმადვე ყოფნის რაც ვიყავ, ნეტავ წამალი ვიცოდე. ფუჭია ჩემი სიცოცხლე, დღეს მჯობ შავი კლდის ლოდია. თქვენგან მჭირს ჭირი უწამლო, უფალს თქვენგანა ვცოდია. შვილებიც ჭირად გამიხდა, შამაცვლევინ ეს ფიქრია. დაკარგულ სულს და ხორცზედა ეხლა დღე და ღამ ვტირია. ცოლი. მე რად მაბრალებ თავის ბრალს? შინ როს მოგივედ ძალითა. გზად არ მიტევდი მიმავალს, მავსებდი ცოდვა ბრალითა. მზიავ, ძალიან მიყვარხარ, ცრემლებს აბნევდი თვალითა და ჩემს ძმად ჩემის გულისად შინ უხდებოდი ხმალითა. წინაზე ტკბილი შაქარი, ეხლა გემწარე რისადა? ან შვილთა ყოლას რად გლოვობ, მდუვარს რად იტყვი ღვთისადა? თავისი ცოლი და შვილი ვის გადაუგდავ სხვისადა? ჩვენ რა დაგვსახავ მიზეზად შენი გუნების ცვლისადა? ქმარი. იმიტომ უჭკო დიაცო, რომ სწუწუნებდი, სჩიოდი. სიცივე ბალღებს მილევსო, შვილმა მკვდარივით ჰკიოდი. ბერდიას რამდენ შეშა აქვ, როგორ ცეცხლს ანთებს ვნახოდი. ცხოვრების მაგალითადა ბრიყვები დამისახოდი. გულსე მოსაყვანს ქართულსა, ჩემს გასაგონად ამბობდი. გეწადა კაი ცხოვრება, მოწამლულს ქადას აცხობდი. და მეც დღეს ხვალეობითა, ცოტ-ცოტად ნელაობითა დავიწყე თავის რწმენასთან მოქცევა მელაობითა. დღეს მოვსჭერ ერთი ჭანდარი, თუმც მე მუდარა ბევრია. რაც ჩადი მაგას მინდიავ, ვითომ არ იყავ მტერია. ხვალ ორი მოვსჭერ და ასე გული ჩავიდე ვქვისაო, რომ სულ აღარა მეგრძნორა, ძალაც ვითხოვე ღვთისაო. შენ ჯიხვის ხორცსა ნატრობდი, თუ ვის მოკლული გსმენია. რამდენჯერ ჩემი გულმკერდი ამ ჩივილს გაუსენია. ყმა-წვილ უხორცოდ დაზრდილნი რა ვაჟკაცობას იზამენ, არსად არ გამიგონია ასრე გაზრდილი სხვისამენ. ახ, რატომ ამის თქმა მდინა, არ დაგეყარა მიწა შენ. მეც მივყევ, ვხოცე ნადირი, გასუქ გალაღეთ ლეშითა. თავის ბალღებით ხარობდი, მე დავრჩი თავის ტეხითა. სჯობდა კი, ასე გახდომას, გავთავულიყავ მეხითა. დაკარგულს ვეღარ მოვხელავ, ვერა რომელის ხერხითა. ცოლი. ან შენ რა გიჭირს ისეთი, თავს რა დიტკივებ ძალადა? შეშის ჭრას, ნადირთ ხოცვასა, სხვან რა დასთვლიან ბრალადა? ქმარი. არ იცი, არა ჭკვათხელო, ყბედო ზეზერე მგრძნობარევ. თავისი სასიამოვნოდ წუთი სოფლისა მცონარევ. არა ღირს იმათ, ვიგლოვო, თვისი ცოდვა და ძალია, რომ ჩემთან ერთიც მათგანი ბრიყვო აღარსად არია. არ უღირს მკვდარმა იცოდეს, თავის სიკვდილი მკვდარია. იგლოვოს თავისი თავი თვის ყოფნა შესაზარია. სხვა ყოფნა ამაზე მწარე მიპოვნე შესადარია. ამგვარი მკვდარი დღეს მე ვარ, სხვა მკვდრებს რა უჭირთ მკვდრობითა? არიან მოსვენებულნი, არაფერს გრძნობენ გრძნობითა. რითიღა ვარგო ქვეყანას, დავცარიელდი ცოდნითა. ყვავილნი არას მეტყვიან, აღარც ცნობა მაქვს იმათი. განა მეტიღა იქნება, კაცმა თავს უგდოს ხიფათი. აღარა მესმის ფრინველთი, აღარა მესმის ყანისა, აღარ მსმენია მას შემდეგ ტკბილი სალამი მწვანისა. ეს არაფერი, სხვა ფრივაც აღარ ვარგივარ არადა. გინდა აქვე გდო მთაშია, გინდა ჩავიდე ბარადა. ჩემ ფერას უკეთურებსა არვინ იყიდის ჩალადა. ვეღარას ვარგებ ქვეყანას, მტრის მამგერებელს ჯარშია. მიტომ რომ წინანდებული ცნება აღარ მაქვს თავშია. რატომ მალედვე არ გაქრა ჩემი ვარსკვლავი ცაშია. დღეს ნამდენ მტრები შინაით ვერ აძვრებოდნენ კარშია. შიშით და ეს რომ გაიგონ, მოვლენ მიწამტვრად გვაქცევენ. ჩვენ სახლებს ციხე-კოშკებსა ნაოხრად გადააქცევენ. ცოცხალი ამას ვერ ვნახავ. თქვენი დღეც გათაულია. თქვენგან დავკარგე გონება, წმინდა გავყიდე რჯულია. ახლა ქვეყანაც დავღუპო, თქვენ პირში გედგათ სულია. ან მე რად მინდა სიცოცხლე, ან თქვენ გაცოცხლოთ რაღაცა. თუ მთელი ჩემი არსება აღარ იქნება საღადა. ან აქ რა პირით ვიცოცხლო, თავს რით ვიმართლებ ღმერთთანა? ყველასთან შარცხვენილი ვარ, ცოცხლებთანა და მკვდრებთანა. რისთვისღა მინდა აბჯარი, რისათვის მინდა ხმალია, თუკი ჩემს მტრისად დაკროლსა აღარ ექნება ძალია. ამ მიწის ამოცანები ჩემი სესხი და ვალია. როგორღა ან პური ვჭამო, როგორ დავლიო წყალია. ადგადა გულხელ დაკრეფით გამოეფარა კარზედა. მთათ რომ შეხედა მაღალთა, დაიქვითინა მწარედა. თავი მეშვიდე. მთანი შამოშრენ, პირთა ვქვე, ქოთით მოდიან ღვარები. ხევებში ზვავი შათხელდა, ვეშაპის მინაგვარები. აჩქამდა ბუერაზე და ანკარა წვიმის ცვარები. ველებზე ბზინვენ ყვავილნი, თამარ დედოფლის თვალები. კლდის პირზე მოსულ პირიმზეს გულმკერდში ვენაცვალები. მთაზე უნებლად გადმოხდენ პირიქითური მგზავრები. მთის კალთებს შვენის ცხვარ-ძროხა, როგორც ლამაზ ქალს ხალები. გაცოცხლებულა მთაბარი, ზამთრისგან დანაწვალები. ქვეყნად ბევრია ბეჩავი, ბევრია შასაწყალები. ერთი რო ვნახოთ, სხვას ბევრსა ვერ ხედვენ ჩვენი თვალები. სოფლებში ხმაურობაა, ძახილ-ძუხილი დიდია. გააგებინეთ სად არი გველის მჭამელი მინდია. ქისტების მოდის ლაშქარი, არღუნს ჩაკეტეს ხიდია. დახვედრა მტრისა ვაჟებო, ეხლა ჩვენზე დაჰკიდია. დიდი მზადება შაექნათ, ხალხი ზღვასავით ღელავდა. საით მხარესაც გახედავ, თოფი და ხმალი ელავდა. კარგა ხანია ხევსურნი, მტრის რაზმებს აღარ სცელავდნენ. მათ აოხრებულს ბანაკსა უწყალოდ აღარ სთელავდნენ. ომისკენ დამშეულები ძლივს მოელიან დილასა. ყველას ისა აქვს გულშია, ბელადს ვინ მოჰკლავს წინასა. თავსა და მარჯვენას მასჭრის, შინ მოვა სახელიანი. საკარგ ღმოთ თასი მიერთმის, ხატობას სანთლებიანი. გვარიც დარჩება იმისი, სამუდმოდ საქებიანი. ციხე-კოშკებში შადიან დიაცნი ბალღებიანი. მზად შაუნახეს ქმარ-შვილთა გუდები საგზლებიანი. თავი მერვე. ბინდდება ბნელი ხევები იმურებიან შავადა. თვალს ისე ეჩვენებიან, თითქოს გამხდარა ნავადა. მთები მაღლები, კლდეები, ლაღი არაგვი თავადა, მოწყენილია სულ ყველა, ვხედავ, ჩუმა და ტირია. მხოლოდ თამამად შიკრიკნი სოფლითი სოფლად ყვირიან. ვინაც ხვალ ლაშქარს დააკლდეს, ამოვარდება მცძირიან. გარეთ აღარსად ცეცხლი ჩანს, არ ისმის ტვენა მწყემსისა. კარში აღარა დასტოვეს დანაფასები ნემსისა. სოფლად მილაგდნენ ყველანი, კოშკ-ციხეები ჰფარავენ. ცხვარ-ძროხას საგანძურებსა ფარულ სალაგას მალავენ. ცოტა რამ კრთალი ნათელი ხახმა ცხადშია ჩნდებოდა. სანთლები ენთო ყორეზე ალი იფნებსა ხვდებოდა. ხან ცისკრად გამოაშუქის, ხან კი მინელდის ქრებოდა. სულ მაბრძოლ სნეულს აჰგავდა, ტანჯვა ვაებით კვდებოდა. სხვა იქ კაცის ძე არა ჩანს, ორნი ჰყუდიან ველზედა. ერთ სისხლიანი ხანჯარი უპყრავ სისხლი აქვს ხელზედა. მათ წინ დაკლული კურატი წამოწოლილა გვერდზედა. ბერდია ხევისბერი. წყალობა მოგცეს მინდიავ იმ გულზედა და წესზედა, რა ფიქრითაცაც სწირავდე, იმედოვნებდე ღმერთზედა. ნუმც მოგეშლება სახელი, მინა მხმალი გრტყავ წელზედა. იმედო ხევსურეთისავ, მწყალო ბელიც მკყავ ჯვარია. მუდამაც გამარჯვებული მიკყავ და მოკყავ ჯარია. მგონია მეათე დახკალ, წელსა გასწყვიტე ძროხები. რას ეხვეწები მაგდენსა, რა გაქვის შანა ცოდები? ერთი წესია, ორიცა, შენ ხვეწნა მეტის მეტია. ნუ რასაც ვაწყენ ამით ღმერთს, რაც ეხლა დავიყბედია. მინდია. მყევარი ხარი კიდევ მყავ, სამი თუ ოთხი ფურები. იმათაც აუსახელებ, ოღონდ მამირჩეს წყლულები. ბერდია. რა წყლული კაცო, შენ წყლული, ჩვენ არ ვის გაგვიგონია. შენ წყლულიანებს სხვებს არჩენ, ათასობითა მგონია. მინდია. სხვა რამ საქმეა ბერდიავ, ადვილ ვერ ვიტყვი იმასა. თავის მარცხს კაცნი ვერ ვიტყვით, ჩქარა ვიუბნებთ სხვისასა. ფულის პატრონი თუ იცი, ყველგან გახსნი ანქისასა. ხვალ ხვალე ზეგავ გაიგებთ მაცნე რომ მოვა მთისასა. ბერდია. შენა ხარ ჩვენი იმედი, ხევსურთ დავლათით შენთანა. ჩვენა გვწამს, შენაც ხომ იცი, რომ ლაპარაკობ ღმერთთანა. ხატიც გამმარჯვეთ დაყვების, კარგად იციან ყველგანა. ნუმც მოგეშლება დავლათი წმინდის გიორგის ძალითა. ნუმც გაგვიმეტებს უფალი, არ გიმფარველოს კალთითა. აიღო თასი ხელშია და კვლავ დაიწყებს ბერდია. სადიდებულო გიორგის და სამწყალობლო შენია. შენ მეშველიმცა, რაც უფალს ხატები გაუჩენია, შენი მერჩოლი ცოცხალი ერთიც ნუ დაურჩენია. ხვალ თუ ხვალეზე გუცილოთ, ომი გვექნება მტერთანა. მანამ ცოცხალი გვყევიხარ, რას გახდებიან ჩვენთანა? ეს რომ ვთქვა, მლოცავს თვალები, აევსო ცხელის ცრემლითა. არ შამნიშნოსო მოbrunდა და მოიწმინდა ხელითა. დაემხო საჯარის წინა, როგორც მოჭრილი ცელითა. ჯოყარი რამა, თუ ფიჩხი, შასაკონავი წნელითა. ლოცულობს თვალცრემლიანი, აზრი არ ისმის ლოცვისა. ასე მხურვალედ მლოცველი ვერ ნახა ვერა როდისა. წინათ ბერდიამ ეს უკვირს, უფრო ტანჯვა აგლოვისა, ვიდრე გულდაწყნარებული წყალობის გამოთხოვისა. ცრემლი ზრდის, ჩუმი ქვითინი აბჯრის ჟღერაში ერევა. ლოცულობს, დაჩოქილია ხანიც მრავალი ელევა. უსმინე, ხახმატის ჯვარო, თვითაც უმატებს იგია. ნუ გაუქარწყლებ ვედრებას, კეთილზე დაარიგია. თავი მეცხრე. შუაღამისას დაიწყო დელგმა მოხეთქა ღვარები. გატეხეს თუ სად ლოდების სხევებში იყო კარები და სწორედ არ მიუტანეს ბარს მთისა დანაბარები. ხშირად დაედვა ბალახთა ღრუბელთა ცრემლის ცვარები. გაღქრა და აღარც აბჟუტავს ხახმატს ლოდებზე სანთლები. აღარსად ხევის ბერის ჩანს, აღარც მლოცვავი მტირალი. მარტო საჯარის ყორია მრისხანედ გამომზირალი და კლდეებს არღვევს არაგვი, გაბეზრებული მყვირალი. თავი მეათე. დილაზე ფრთა და კეცილთა ნამტირალევთა ღამითა მთებზე ეძინა ნისლებსა მიტკლით შაკრულის თავითა. ზოგჯერ რო გაგვახარებენ მაცოცხლებელის ცვარითა, სხვა დროს ბედს გვაწყევინებენ ჩანა დინარის ავითა. დაბლა ჭალა და ხევები გუშინ სავსენი ზვავითა დღეს სიცოცხლითა ხარობენ გაბადრულნია მწვანითა და კოშკი დაფიქრებული ხეობას დამზერს მაღლითა. კოშკში მოსჩანან ქალები, როგორც ყვავილნი მთისანი. სძლევენ მტერს თუ ვერ ხევსურნი, მათ სასაუბრო ის არი. სათოფურებით ჩამრეზენ მოусვენარად ჭალასა და ახვეწებენ თავის ჯარს ღვთისა და ხატის ძალასა. აქით კარგად სჩანს მიდამო, მთა მთის ყელები ყოველი. ვერ დაემალვის კაცის თვალს მწერი ვერც ერთი ცხოველი. ზოგები სხედან ფიცარზე, ბჭობენ, თან ქსოვენ წინდასა. ისინიც სამშობლოსა და ლოცვას ამბობენ წმიდასა. სანდუა დედაკაცი. მზიავ გულშამოყრითა ხარ, შენ უფრო სხვებზე მეტადა. ქმარას თუ ჰნანობ, თვალშურთხო, ვერ გშერობ მოსაკვლელადა. არ გცოდნია, რო ომსა ის სახავს თავის ბედადა და მინდია ის მომკლავი ჯერ არ გაუსდავ დედასა. მაშ მე რაღა ვქნა, ჩემები ბევრნი წავიდნენ ლაშქარსა. ჩემ კაცი ძმანი სამნივე არ მაჰკლებიან ამ ქარსა. შენს ქმარს ხო ვერ ვინ აჯობნებს, ძველებურ სიზამს ნაქნარსა. როგორაც ბევრჯერ უწინა, ეხლაც მტერს მისცემს ზიანსა. ვისაც მაუკლავს, ის მაჰკლავს, ხარსა ირემს არქიანსა. მზია. ვახ მე, რო ვეღარ იბიჭოს, ისეთ სიზმრებს აჰხედავდა. მთელს ერთ წელს სნეულს აღგვანდა, თავის ხორცს ტკბილით ჰკვნეტავდა. ცოლ-შვილთ გაგჟლეტთო, იძახდის, თუმც რადღაც არ აჰბედავდა. ხატ ღმერთს მიეყრდნო, შასწირა, თუ სად რა გვყანდა საქონი. მოვიდის, პურიც არ ჭამის, ვაპატიჟოდი რამდონი. მარტო კაცს ბევრჯელა ვნახე, ჩუმად ბალღივით ტიროდის. დავკარგე ძვირი საუნჯე, თავისთვის ამას იტყოდის. სულ ბანზე იჯდის ღამითა, აშტერდებოდა ცასაო. მოსულს და წასულს არავის აღარ ასცემდა ხმასაო. აღარც სტუმარი უნდოდის, ჩვენ ხომ არა და აღარა. ამ ცოტა ხანში თმაწვერი დარდმა სულ გაუჭაღარა. ბევრჯერ ქურდულად ბნელაში დავუყუროდი ჩუმადა, მაგრამ მის მარტოდ ყოფნასა მე ვერ შაუვედ გულადა. რომ თავს და ხალხსა ტიროდის, ის კი შავიგენ სრულადა. ვეღარას ვარგებ ქვეყანას, ტიროდა დაფარულადა. ცოლ-შვილთ კი უფრო ბოლოს დროს გვეკიდებოდა მტრულადა. სანდუა. ჩვენ ეგ არ გაგვიგონია, პირველად მესმის შენგანა. მე ისივ მინდია მგონავ შასადარები მზესთანა. მაგას 1000 იუბნო არ დაგიჯერებს ქვეყანა. მიკვირს ეგ შენთან ნათქვამი, რად არ იუბნა სხვებთანა. ვითომ რას ცოდნას გლოვობდა, რომელს ცოდნაზე ჩიოდა, ან თქვენ რის დამნაშავეთი, გული იმ რიგად სტკიოდა, რომ ცოლ-შვილთ დასალევადა ხმლისკენ ხელ მიუდიოდა. მზია. ისიო იმას ამბობდა, ემათ მზემ არ ვთქვა მრუდია. ხელი დაადო შვილებსა ორივ მის გვერდზე ჰყუდია. რომ თქვენგან ცოდვაში შაվել არ საქმელი ვქენ საქმეო. შეშავ ჭერ ნადირი ვხოცე როგორც უბრალო რამეო. ყვავილნი ხმას აღარ მცემენ, აღარც ვარსკვლავნი ღამეო. უფლისგან მომადლებული დიდი ცოდნა და ძალია დავკარგე შენი საყოლით, წელზე რა დღა მრტყავ ხმალია. და სხვა ამგვარი 1000 შამი გმის პირზე ცოფითა და ორჯერ სამჯერ გადურჩი კინაღამ მამკლა თოფითა. ალბათ ჯერ იმედი ჰქონდა, ხატებს ეხვეწა იშრომა. თან ჩვენაც ვებრალებოდით და არ დაგვხოცა მიტომა. სანდუა. თუ მართალია რაც თქვი, შენგან ცოდვაში შავიდა, უნდა მოგეჭრა სეგენა მაღლა დაგკიდონ კავითა. ძირს ცეცხლი შემოგიკეთონ, დაიწვა იმის ალითა. ქვეყნის ცოდვაში ჩამდგარ ხარ, ჩვენ ხო ვართ იმის ძალითა. მზია. ხო, თუ ბრალი მაქვს რაიმე, ღირსიც ვიქნები დასჯისა. ის ცოდვა რად უნდა იყოს, ფიქრი რომ მივეც გარჯისა. ცოლ-შვილ თუ უნდან ვაჟკაცსა, შნოც უნდა ჰქონდეს გარჯისა. ჩვენ საქმე ვიცით დიაცთა, რა გაგვეგება აბჯრისა. ეს თვითონ უნდა ეფიქრა, კაცი იმისთვინ კაცია. ერთს თუ სხვისასთვის არ უვნავ და არა გაუტაცია, ბრალი რად უნდა დაედვას ალალს არ ქმნელსა ცოდვისა. ცოდვა ერთისა სხვა ზღოს, მადლად სად თქმულა, როდისა? რაღაც ცუდს გრძნობდა მაინცა, იმითა სწუხდა ბეჩავი. ჩვენზედ იყრიდა ბოლოს ჯავრს, საქმის წინადვე მხედავი. წუხელაც ცუდ სიზმარ ვნახე, რა იქნების ნეტავი. სანდუა. რა ვნახე მზიავ, მიამბე, იქნება ახდეს კარგადა და არ გაგვხადოს უფალმა დასალევ დასაკარგადა. მზია. ცუდი რამ ვნახე სანდოავ, საზარო, გულის მგმირავი. სულ ხორცის ამას შფოთები, გონების ამას რზინავი. მოვარდნილიყო ღვარები, როგორც დევები მქშინავი. თან მაარღვევდნენ მთაბარსა, იდგა დგანდგარი ღრიალი. ცა ხმელთა დაქცევას გვანდა, ისეთი ისმის გრიალი. მთებსა სტყდებოდა წვერები, დაბლა ხევებში წვებოდნენ. მთებთან ერთადა კლდეებიც თოფებივითად ყვრებოდე. ცა ისეთ იჩნდა, ვით კუპრი შავად ღელავდა შხიოდა. კუპრს აწვიმებდა მიწასა, ცხელი წვეთები სცვიოდა. ღვარები ისე საზარლად შეუპოვარად დიოდა. გვიშველეთ, ვიღუპებითო, ათასგნით ხალხი ჰკიოდა. მართლაც ვუყურებ, რომ მოაქვს წყალს ხალხი, ფარი, ხმალია, ათასგან ციხე ირღვევა, ქავ-ციხეებთან სახლია. ამოდენ საბრალოობას მარტო მოზარე აკლია. ჩვენ ვითომ არა გვჭირიდა, ვითომ უვნებლად ვიყვენით. ბოლოსა ვნახე სახლკარით, რომ ჩვენაც გავირიყენით. მოასქდა ღვარი ზენაით, ლიბო მაღგლიჯა ციხესა. და შეურია ისიცა და ბლა არა გვისრიყესა. სახლიც წაიყო ჭერხოთურ, გაგვიყოლია ჩვენაცა. მინდა ვიძახო, მიშველეთ, ვეღარ ვაგებდი ენასა. ბალღებს კი გულში ვიკრავდი, ხატ ღმერთსა ვთხოვდი შველასა. თან გამოსვლასა ვცდილობდი, ვეგანებოდი კიდესა. ბალღებს ვაფარებ პირებზე შავის მანდილის რიდესა. და რამდენჯერაც მივჯარდი ნაპირს, იმდენჯერ მქისია. კაცების სახე წინ დამხვდა შავები, როგორც ფისია. ხელი მკრეს, წყალში ჩამაგდეს, თან გადმომძახეს ისია. სად მოხვალ? წადი, წყალს გახყევ, ბრძანება არის ღვთისია. და ამ დროს ვნახე, ჩვენს წინა წყალს მიაქვს ჩვენი კაცია. შამო მიბრუნდა და მითხრა, ტკბილი ხმა ჰქონდა, ნაზია. გთხოვ, მაპატიო მზიაო, რაც გლანძღე გაგაბრაზია, რასაცა ხედავ ჩემს თავზე, ღირსი ვარ, სწორედ ახია. ბალღები არ დამიჩაგრო, გთხოვ, კარგად შამინახია. მტერს რომ მეწუხელ ვიტანჯე, მე რო სიზმარი ვნახია. სანდუა, მაშ ვერ გამოხვედ, წაგიღოთ? მზია. ვერა, წაგვიღო სანდუავ, დედაშვილები ყველანი. სანდუა. ავი ნურა იმც მოგივათ, ღმერთმა გამყოფნესთ მთელანი. საერთო ხმა ქალებისა. მოდიან, მოდის ლაშქარი, ღმერთო დასწერე ჯვარია. მზიავ, წამოდექ, გახედე, აგერა შენი ქმარია. დროშიონთ მასდევს მხარდამხარ ამომავალი მთვარია. ერთი დედაკაცი. აგერა ჩვენებრ ვაჟები, დედა ენაცვლოსთ მხრებშია. ვახმე რა ლამაზებია, ვინ ნახავს იმათ მკვდრებშია. ღმერთიმც ნუ მახილვებინებს, მაგ ამბავს თავის დღეშია. მეორე დედაკაცი. გახედე, ჩემონ ცრუაი, იმეებს მისდევს გვერდშია. რა მშვენი ვრები მიდიან, დედა ენაცვლოსთ მკერდშია. გაზათხოვარი ქალი. დამცე ნაცვლება თოთიას, ვერ როგორ ვარჩევ ხალხშია. ვნახე, ძლივსა და მვიცანი, მიხრა მოხრაზედ ტანშია. ლაგმის პირს უჭამს სულაყი, დაძაგრულია მკლავშია. მეორე ქალი. ჩვენ უშიშა იც მარჯვეს ყავ, როგორ აგელებს ლურჯასა. საქმე რო ხმალზე მიდგება, არც ეგ დაიწყებს კუნჭვასა. მაშინამც მაყურებინა, ფარს რო დაუწყებს ბღუჯვასა. პირველი ქალი. მე ვერ ვნახავდი ჩემს ძმასა, გამიძნელებდა სუნთქვასა. პირს სხვა გნისაკენ ვიზამდი, თვალთ დაუწყებდი ხუჭვასა. მეორე ქალი. მე არა, ძმისა სიკეთე, კარგი ყოფნა და სახელი, ისრე კი მინდა ზექუავ, როგორც ბნელაში სანთელი. და მაშვრალს მოშიებულსა მოსვენება და საჭმელი. კარგია ძმისა სიკეთე, რო არს ყველა ის სათქმელი. პირველი ქალი. ეგ ვის არ უნდა შვენაო, ვინ არის ისე ჭკუათხელი? მაგრამ და თვალდამწვარია ძმის გასაჭირში მნახველი. მეორე ქალი. ომისოდ სახელს ვინ მისცემს, თუ კი არ აქნა საქნელი? საერთო ხმა. ღმერთო უშველე, ხატებო, თქვენ უწინამძღვრეთ მხედართა. ეგრევ უვნებლად გვაჩვენენ, როგორაც ეხლა ვხედავთა. ბევრისა გული ღელავდა ათასნაირის შიშითა. ნურც ვის კი გაუკვირდება, კაცთ ეს მოგვიდის ჯიშითა. საშიშ დროს საყვარელ საგანს რო ვიგონებდეთ შიშითა. თავი მეთერთმეტე. შამს წკრივდა მთაზე ლაშქარი, დიდს ვაკეზე დაგროვდება. თოფიარაღის ბრჭყვიალი მზის სინათლესთან სწორდება. ცხენთ ტერფით ჩამონაგლეჯი, თავქვე ლოდები გორდება. აქვე შაექნათ თათბირი, მტრის დასახვედრელს წესზედა. ვაკეს ადგილზე ჩავიდნენ თუ მიეგებნენ სერზედა. ყველანი ფეხზე დადგანან, ხელები უდევთ ხმლებზედა. თვალები ყველამ მინდიას, მიაპყრო პასუხს ელოდენ. ის რომ არაფერს ეტყოდა, ხევსურნი ერთხმად ეტყოდნენ. ლაშქარი. მუდამ შენც რჩევას ვრჩეობდით, არც რა ზარალი მოგვსვლია. როგორ მოვიქცეთ, გვირჩიე, შენი პასუხი მოკლია. მინდია. მე ვერას გირჩევთ ხევსურნო, აღარ ვარგივარ მრჩევლადა. ის სხვა დრო იყო, სხვა ჭკუა. ეხლა კი ჩემი ნარჩევი გამოგადგებათ ძნელადა. აწონ-დაწონეთ, ჯარი ხართ, ფიქრი შეკარით მთელადა. მე მარტო უნდა ვიომო, მიტომ მოვედი ველადა. ან როდის საუკუნოდა მე ხალხმა გამაბელადა. ლაშქარი. ღმერთი გაუწყრესთ დახატი, ვინც რომ შენს რჩევას იქითა, ფეხი გადადგას საომრად, თუნდ თავში სცემონ მჯიღითა. მოკვდეს და პირი აევსოს ცივი სამარის თიხითა. მინდია. კარგია, რა ვქნა, არ მწადდა, გავრეულიყავ რჩევაში. გეტყვით, რადგანაც ჩამგსოვეთ ამდენს ფიცში და წყევაში. სხვას ვერას გირჩევთ. დაუხვდეთ ქისტებს მოწამლულს ხევაში. უსიამოვნო ჩურჩული მორთეს ერთურთში მხედრებმა. დარდი დაღბადა ადგილმა ქისტების დასახვედრელმა. მაინც რას იზმენ? ვერაფერს. რა კი სთქვეს დაიფიცესა, უარს ვერ იტყვის ლაშქარი, უნდა იქითკე ვლიდესა, საცა მინდია მოჩვენა, ადგილი საომარია, თუნდ ერთმაც აღარ იცოცხლოს, ყველაც იქ დარჩეს მკვდარია. აღარა ეთქმისთ, წავიდნენ. დროშა ამართეს წინათა. მსუბუქად მოაბიჯებენ, შავარდნებს გვანან მფრინავთა. თან გადიყოლეს მზის სხივი, შუბისა წვერთა ბრჭყვინავთა. თავი მეთორმეტე. ორი დღე არის მთას იქით, ომია, დიდი ვაება. მეტად სასტიკი ბრძოლაა, ვეფხვები ლომებს შაება და სისხლის თოკი მთიდამა დაბლა ჭალამდე გაება. ორსვე ერთგვარად არ ნახავს, ერთს გაუმარჯვებს ღვთაება. ხუთსა თუ ექვსა ხევსურსა შემორვილებსა სახითა, კაცი მოჰქონდათ ხელდახელ შაკრული კაბალახითა. პირაქად გადმოიყვანეს, დაბლა დააგდეს ვაკეზე და სამდურავით მიხმართეს ჯავრ მოსულებმა ბაქეზე. ხევსურნი ერთად. კაცო, რად იკლავ ძალად თავს? ძალად სიკვდილი გწადია ან? შიგნით რომ იწევ მტრის ჯარში, ხომ ხედავ, რასაც სჩადიან? დღემდე ჩვენ ვრთელეთ ეგენი, ახლა ეგენი დადიან ჩვენზე და იქნებ მინდიავ, ჩვენც მოვაგვაროთ სხვა რამე. ვეცდებით, ბინდმაც ხო გვისწრო, რო გავისარჯნეთ ამ ღამე. ეს თქვეს და იმ წამს გაბრუნდნენ, გაიქცნენ როგორც ქურდები. ამოღებული ხმლები აქვთ, ხელში უპყრიათ შუბები. ძნელია, თუკი ვიფიქრებთ სიკვდილ სიცოცხლის წუთები. რა ქნან, რო შარცხვენ ძნელია, ტანზე ჩაეცმის ჯუბები. თავს დაეხურვის მანდილი და მოეხდებათ ქუდები. თუკი არ გაირჯებიან, როგორც ლაჩრები, ცუდები. ტყვე კბილებს აღრჭენს და ცდილობს, უნდა გაიხსნას ხელები. დიდხანს აწვალობს, გორაობს, ვარ მისგან განაცხელები. ძმებთან სწადია სიკვდილი, აღარ რჩებიან მთელები. უჭერსთ და აღარ სადა ჰყავ ლაშქარი მისაშველები. ღამეც გახშირდა კარგადა, ტყვემ აისრულა წადილი. ორივე ხელი გაიხსნა, ფეხზე წამოდგა დაღლილი და ამ დროს ნახა სოფლებში ცეცხლები, ცუდი ნიშანი. გაიგო რაც მომხდარიყო, აღარ უნდოდა მისანი. გაშრა, გაფითრდა, ცრემლი კი არ მოსდგომოდა თვალებში. სულ გულში ჩაგუბებულა და გაბნეულა მკლავებში. ქუდს იხდის, სიტყვა ვეღარს თქვა. ხმლის ტარს შაეხო ცერითა, ამოიწვა და ქარქაშით გულს მიიბჯინა წვერითა. მკერდიდან სისხლი ვით წყარო გადმოუვიდა ჩქერითა. მთვარემაც გადმოაშუქა საჯიხვეების სერითა და დააშტერდა თავის მკვლელს მოზარე ქალის ფერითა. ნია ვიც მიდმოდიოდა უდარდოდ ნელის მღერითა. ფრთა გაჰკრის წვერსა ხმლისასა ამღერებულ სენითა. შაღებელს სჭია ფერადა კაცის გულმკერდის წვენითა და გათამაშდის მწვანეზე ლაღად მოლხენით სტვენითა.